თვითმმართველობა უფრო ახლოს დგას ხალხთან, ვიდრე საქართველოს პარლამენტი, საქართველოს მთავრობა ან საქართველოს პრეზიდენტი, ვინაიდან უშუალოდ მოქალაქეებს აქვს პირველი შეხება თვითმმართველობასთან. თვითმმართველობა უნდა იყოს ორიენტირებული იმ პრობლემების მოგვარებისაკენ, რაც მოსახლეობას აწუხებს კონკრეტულ დასახლებულ პუნქტში. ჩვენთან სამწუხაროდ საქართველოში ძალიან დიდ მნიშვნელობას მოსახლეობა არ ანიჭებს თვითმმართველობის არჩევნებს, ამაზეც მეტყველებს სტატისტიკა არჩევნებისა და ყველა ფიქრობს, რომ საპარლამენტო არჩევნები უფრო მნიშვნელოვანია. არა, თავი არსი უნდა გავიგოთ ყველა, რომ მე თუ რამე, აი ჩემ ქუჩაზე ან ჩემ უბანში არ ვიცი რამე დაზიანდა, არა რამე გამოსასწორებელია, მე საქართველოს პარლამენტში არ გავიქცევი და არც პრემიერ-მინისტრად და არც მინისტრად. მე პირველ რიგში შევაწუხებ ადგილობრივ თვითმმართველობას. ამიტომ თუ ჩვენ ახლა არ გავაკეთეთ არჩევანი, თუ ჩვენ არჩევანის გაკეთებით არა მომავლით ვიხემძღვანელებთ, არამედ ერთჯერადი ინტერესით, ჩვენ ვერანაირ შედეგს მივიღებთ და არჩევნებებზე მისვლად მაქსიმუმ 1 საათის დროის დაკარგვის ტოლფასი. ჯობია ახლა დავკარგოთ 1 საათი და გადავდოთ სასაქმეები, ვიდრე შემდეგი 4 წელია ვიждდეთ ტელევიზორთან და ვიყოთ კრიტიკით გაჯერებული, იმიტომ რომ არ მოგწონდეს ვიღაცა კანდიდატი, რომელიღაც კანდიდატი ან მერი. ამისათვის მარტივი გამოსავალია, რომ მიხვიდე გააკეთო არჩევანი.